ძალიან დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, ხო? თუ როგორ მოგმართ? მიხო პაპა ვამბობ, მიხო პაპა, ჩვეულებრივათა. ძალიან მომწონს, ძალიან უცნაური კახურით ვსაუბრობთ ამჯერადაც ბატონო მიხო. რა გვინდა როგორ შეგვიძლია კაცო? ძალიან კარგია, კი ბატონო. ძალიან საინტერესო ლექსები გაქვთ შაირები, ხო, ესე ვთქვათ? ძალიან ბატონო, ძალიან. თქვენი ძლიერი მხარე არ არის კილოკავიზე საუბარი ბატონ მიხეილ, მაშინ მოდი სიმღერაზე გადავიდეთ. და მოდი სიმღერით კი ბატონო. ყველაფერს, კაცო. კარგით, აბა კარგით. დისტანციურად გახლივართ, რას გავრცელდა კორონაო, ერთად ვეღარ მიმღერია ცანგალა და გოგონაო. ლუციფერი გვემუქრება, მარსზე უნდა გადაგვსვათო, ჩიპი უნდა გადავადნო, ისე უნდა შაგასხათო. ვანო შენ კი გენაცვალე, ჩემო კარგო დანაცნობო, ის დღე როდი დამიდგება, თამუნაი რო გამაცნობო. ქართკახეთი იმერეთი გურია და სამეგრელო, ბიძოს ოქროს საბადოა ჩვენი ტურფა საქართველო. თუ გინდა ოქრო იშოვო, ერთი მარტივი წესია, ხალხში უნდა გავრცელო, თითქოს შენდება ჰესია და რაც გურიას ოქრო იქონდა, ოლიგარქს აქვს მიჯაჭვული, საბოლოოდ დაგვიტოვა ნიფხავი და კრიმანჭული და ბიძინა საქართველოსთვის იგრეთ ცუდი ბედიაო, დროა ყველა ხატთან დავდგეთ როგორც ბორის ბედიაო და გახარია მიდის მოდის პავაროტებს აკეთებს, ამ პრემიერს რაც დავეძებ რაღაცა ის ხომ აკეთებს, ქვეყნის წინა პრემიერი მეტანიებს აკეთებს და ქარელისკენ მივდიოდი გზაზე გადმაიხტა კურდღელი, იქვე მერმა მამაძახა მოგი არ გვინდა მოძახება კი ბატონო გავაგრძელოთ. 1 2 3 go! პარლამენტში სროლა იყო, არ იკმარეს ყომარიო, იგრე ისროდნენ თითიდან კინოებში რომარიო, ბრუს ლი გიამ გააგორა მხიარული რომანიო. ბოლოს მინდა ჩაგიკითხოთ ამ სიმღერის მორალიო, არასოდეს არ გენატროთ ოქროა თუ დოლარიო, მთავარია ჯანმრთელობით იგრე იყოთ როგორც ხარი, ვანო ის არ დაგავიწყდეს თამუნაიზე რაც გითხარი. არ გამოეგ ამბავი გეუბნები. დიდი მადლობა ჩვენ და სტუმრად იყო სახალხო მთქმელი, მადლობა.